აღელვებული ჩანხარ. ნაიარების გამო? გაინტერესებს საიდან მაქვს? აქ მოდი. მიდი, შემომხედე. შემომხედე. ცოლი მყავდა. შენსავით ლამაზი იყო. მიმეორებ და ბევრს ნერვიულობ, მეც უნდა იღიმებოდეო. თვითონ კი თამაშობდა და დიდი ფული წააგო. ერთ დღესაც მომისმინე. ერთ დღესაც სახე დაუჯრეს. ოპერაციის ფული არ ჰქონდა და ეს ამბავი ვერ გადაიტანა. ისევ მისი ღიმილის დანახვა მინდოდა. ხო. მინდოდა სოდნოდა რომ ნაიარევი არ მაინტერესებდა. ამიტომ პირში სამართებელი ჩავიდე და ეს გავიკეთე. საკუთარი ხელით. იცი რა ქნა? ჩემს სახეს ვერ გაუძლო და მიმატოვა.